რა განაპირობებს ღვინის ხარეს? ხა თავისთავად ხარია, ყველა ღვინო მზადდება ღვინისგან, იწოლება დუხს და მიიღება ღვინო. თუმცა არის უამრავი ალბათ ასობით ათასი სხვადასხვა სტილის და ხარისხის და ასე შემდეგ ღვინო. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ვაზის ჯიში. ნუ 20000-მდე ჯიში არის აღრიცხული თელსოფლიოში. ყველა მათგანს აქვს თავისი დამახასიათებელი თვისებები და ნუ თავისი დადებითი და უარყოფითი რა შეიძლება ქვეყნის შემდეგ ღვინოში გადავიდეს. უნიშნავანესია სად არის მოყვანილი ეს ვაზი, ანუ სად იყო გაშენებული ვენახი. ვას უყვას ფერდობი. ფერდობზე უკვე კარგი ხარისხის ყუძენ შესაძლოა ღვინო მიიღება, ვიდრე თქვა უფრო სწორად ისე გაშენებული. ვას არ უყვას წყლიანი ადგილები, ანუ თუ ძალიან ბევრი წყალია, ამ წყალს ამოტუმბავს და მიიღებს რაღაც გაწყალებულ ყუძენ, შემდეგ ღვინოსაც ძალიან თხელს. მზის ექსპოზიცია, ვას უყვას მზე, რაც მეტი მზე არის, მით უფრო კარგად წიფდება და უფრო ხარისხიანი არის ღვინო. ნიადაგი, ყველა ნიადაგზე ერთნაირი ხარისხი არ მიიღება, არის უფრო შერჩეული, თქვა ზოგიერთი ჯიშისთვის, ზოგიერთი სტილის ღვინისთვის, არის სხვა სტილის ნიადაგები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამინდი, ანუ ძალიან ბევრი წვიმიანი ამინდები თუ დაემთხვა იმ წელს, თქვა ისეთი ხარისხი არ მიიღება, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მოსავლის წელი, რომელიც ღვინოს აწევია ხოლმე, ეს წელს შეიძლება სხვა ხარისხი იყოს, მეორე წელს სხვა ხარისხი და ეს ღვინოების კულტურის ნაწილიც არის ამის ცოდნა, როდის რა ხარისხის ღვინო მიიღება. და რა თქმა უნდა, შემდეგ როგორ დავახერხებთ ღვინოს, ვინ დააყენებს, რა პროცესებს გამოიყენებთ, ეს ყველაფერი ნუ საბოლოო ჯამში გვაძლევს იმ მრავალფეროვნებას ღვინოების, რაც დღეს გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და საერთოდ სოფლიოში.